მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მინდა განვიხილო საკმაოდ საინტერესო საკითხები HTML სა და CSS-ში. ეს იქნება მაგალითად ზოგადად პოზიციების განხილვა, მაგალითად justify content class ნიშნავს align item, position absolute, position relative. Ну, а მაგალითად გვაქვს ჩვენ რაღაც div, შობელი div, class-ით content-ი. Да, შვილი DV, класит карт. Будем находить мати მდებარეობა. Live сервері мак чартული და შესაბამისად ავტომატურად და сейვების гараჟში გამოიტანს ყველაფერს. Моглет, будем находить амати бордерები. Амати бордерები тахцерот, რომ უფრო კარგად ნახოთ მათი მდებარეობა. ეს იქნება ესე იგი класит конт. Нахот миси бордери. Шави перис чарчо იყოს და შემდეგ ეს არის карди. Класси карт. Миси бордерიც, რა თქმა უნდა, იყოს. ნახოთ მათი მდებარეობა. ახლა ეს ჩარჩოები ერთმანეთზე დააჟდა, მოდი ნახოთ, რომ ერთმანეთზე არის მათი ჩარჩოები. ახლა მე მინდა, რომ მაგალითად აი ეს წითელი ჩარჩოვიანი, ანუ card DV, რომელიც არის აი ეს DV, იყოს ცენტრში. ანუ აი აქცენტში მინდა გავაცენტრო. ამისთვის არსებობს შემდეგი გზა, რომ მაგალითად ჯერ აი ამ card div-ს ვიმცეთ რაღაც ვიზი, მაგალითად იყოს 100 პიქსელი და ამის შემდეგ merge auto-თი გავასწოროთ. Merge auto. და ცენტრში გადმოვაკი ბატონო. მაგრამ არსებობს სხვა გზაც. Да, сорет ეს სხვა გზა მინდა განვიხილო. ამისათვის თვითონ shopel divs. ანუ აი ამ divs-ზე მაქვს საუბარი. Shopel divs გავუწერო ესეთი რაღაც. Display flexi. რომელიც გააცენ ფიზიკურ ზომებს აიღებს ამ შემთხვევაში. თვითონ აი ამ card divs display flexi და შემდეგ ასეთი რაღაც გავიგე თვითონ shopel div-ზე წერ ამას justify content center. რადგან ეს კოდები shopel div-ზე, ანუ ეს კომანდები shopel div-ზე არ იმუშავებს, ხოლო shopel div-ზე. მაგალითად, თუ shopel div-ს გავუწერ ესეთ რაღაცას. კაც სიმაღლე მივცეთ. Height-ი იყოს მაგალითად 100 პიქსელი. და shopel div-ს მაგალითად სიმაღლეს ვეთქვით, რომ მოსავალ პროზა shopel div-ს სიმაღლეს ვეთქვით, რომ შენ სიმაღლე თქვა იყოს დაახლოებით 30 პიქსელი. ამ შემთხვევაში მინდა ასევე გასწორდეს ვერტიკალურათას ცენტრში. შესაბამისად, აქ დავუმატებ ბრძანებას align item center. და ცენტრში გასწორდება. ასევე თუ align items არ ну, შეგვიძლია კიდევ სხვა манипуляციები მოვახდინოთ. მაგალითად, display flex-ის შემთხვევაში ასევე მე შემიძლია ესეთი კომანდი გამოვიყენო left. ანუ მარცხნიდან იყოს დაცილებული მაგალითად 20 პიქსელით. და ის გადმოიწევს აკეთ 20 პიქსელით. ანუ ჩატვირთვა დააგვიანა უბრალოდ. ანუ აი ودي ესეთ რაღაცეს align item-ი დავა კომენტაროთ და ნახეთ ესე იქ რაღაც манипуляციას მოვახდენთ. მოდით მოვახდოთ პოზიციონირება შემდეგნაირად. ვდი სხვა div-ზე განვიხილოთ.
შევიძლია ამაზეც, მაგრამ სხვა დიბზე განვიხილოთ მაგალითად, აი აქ შემოვიტანოთ რაღაც image TV გავაკეთოთ მაგალითად image card classes TV, სადაც შემოვიტანოთ სურათი მაგალითად. აქ გვაქვს რაღაც ერთი ესეთი სურათი და მაგალითად გვინდა აი ამ სურათზე რაღაც ესეთი წარწერა გავაკეთოთ მაგალითად ფასდაგლება ესეთი და ზუსტად გვინდა რომ მოვახდინოთ ეს წარწერის განთავსება აი აქ. როგორ მოიქცეთ ესეთ შემთხვევაში? მაგალითად აქ უკვე გვჭირდება ჩვენ პოზიციონირება. მოდი ავიღოთ თვითონ span. Tagi და ნახოთ მისი ბორდერი, რომ კარგად ვხედავდეთ თუ როგორია span-ი. და აი ამ spans გავუწეროთ ჩვენ შემდეგი რამ. ანუ ეს spans მდებარეობს, ესე იგი აი ამ div-ში. და spans შეგვიძლია გავუწეროთ ესეთი რაღაც. position absolute. position absolute. ეს გადაინაცვლებს ზემოთ. ანუ ფაქტურად ზემოდან არის აი ამ სურათის ზემოდან. მოდი ესეთი რაღაც გავაკეთოთ. თვითონ აი ამ image-საც, ან თუნდაც აი ამ div-ს ნახოთ ბორდერი სადამდეა. ასე ვთქვათ, წარმოდგენაში გქონდეს თუ რაზე გვაქვს საუბარი. აი ნახეთ. ანუ position absolute. და შეგვიძლია თვითონ ეს divits არ გავყადოთ, ასე ვთქვათ. მთელ სიგრძეზე არ გვინდა იყოს, მაგალითად, მოდი, width-ი იყოს მაგალითად 200 პიქსელი. უბრალოდ მე რასი თქვა წინა ხან ნახეთ, ეს ფასდაკლება მინდა რომ თვითონ ამ სურათზე მოვათავსო. შესაბამისად ვიყენებ ამისათვის შემდეგ რაღაცას, ანუ ესე იგი თვითონ აი ამ spans, ანუ სადაც ფასდაკლება წერია, გავუკეთე position absolute. შემიძლია თვითონ აი ამ მშობელ div-ს, ანუ აი ამ div-ს იქ ესეთი რაღაცა position relative და ასევე span-ს გავუწერო ესეთი რაღაცა left, ანუ მარცხნიდან იყოს თქვა 20 პიქსელით დაწილებული. აი ნახეთ, გადმოიწია და 20 პიქსელით არ დაწილებული. შემიძლია ზემოდანაც გავაკეთო ესეთი რაღაცა top. მაგალითად, 10 პიქსელით დაწილებული და ჩამოიწევს ქვემოთ. ან თქვათ აი ამ ადგილზე გვინდა ქვემოდან ხომ, ესე იგი მაშინ აქ დავწერთ ესეთ რაღაცა bottom 10 პიქსელი და ა ქვემოდან იქნება 10 პიქსელი. ანუ პოზიციების, ანუ პოზიციონირება, ანუ position absolute და position relative აკეთებს მოკლედ აი ამ. ახლა position relative-ს თუ დავაკომენტარებთ, ნახავთ რომ აი ეს წამოვიდა საიდან. თვითონ კონტენტის მთლიანი გვერდის ქვემოდან 20 თუ 10 პიქსელით, აი რაც გვაქვს მითითებული 20 პიქსელი bottom, აი ეს 10 პიქსელით. მაგრამ position relative უკვე აუცილებელია გავუწეროთ მშობელ div-ს, ანუ აქ მიაქცია ყურადღება რომ position absolute თვითონ კონკრეტულად აი ამას ენიჭება. აი ამ spans, ანუ აბსოლუტური მდებარეობა მიიღოს. მაგრამ position relative ეწერება უკვე მის მშობელ div-ს, ანუ relative გავუწერეთ თვითონ აი ამ div-ს. რომ უკვე ეს პოზიცია მიიღოს როგორც ჩვენ გვინდა. ეს იგივე შეგვიძლია აი ამაზეც გავგეკეთებინა, თუ ეს არა აქ, არამედ სადღაც კონკრეტულ ადგილზე გვინდა მდებარეობდეს. იგივე შეგვიძლია გავუწეროთ აი აქ, ანუ მე ხა დავაკომენტარებ აი ამ კომანდებს
ეს მიიღებს საწევდებარეობას, აი აქ კარდი. მოდი ამ კარტს გავუწეროთ. ვიზი. იყოს მაგალითად 100 პიქსელი. და თუ მე აი ამ ასევე გავუწერა აქ რომ position იყოს აბსოლუტი. ეს მიიღებს აბსოლუტურ, ასე ვთქვათ, მდებარეობას. და მე თუ მინდა რომ მაგალითად ეს იყოს აი ქვემოთ, აი აქ მიბჯენილი, მაშინ მე შემიძლია გავუწეროთ რაღაცა ბოტომ 0 პიქსელი, მაგრამ შეხედეთ რა ხდება. ეს წარმოიღებს კონტენტის ბოლოს, აი აქ მთლიანი გვერდის ბოლოში. მაგრამ თუ მე გავუწერ ამ თვითონაი კონტეინერს, ანუ აი ამ დივს, მთლიან შობელ დივს გავუწერ, რომ შენ პოზიშენი კონს რელატივი, აი აქ დასვებს აი ამ. აი ამ დივის, ასე ვთქვათ, ქვედა უკიდურეს მხარეს. ან თუ მინდა რომ ეს იყოს მაგალითად მარჯვნივ, აი აქ ბოტომის ნაცვლად აქ გავუწერ რაით. ეს რა თქმა უნდა წარმოება მარჯვნივ გადმოინაცვლებს. ხოლო თუ მინდა ქვემოთ იყოს ჩამოწეული, შესაბამისად აი აქ გავუწერ, რომ ასევე ტოპ იყოს მაგალითად 10 პიქსელი და ზემოდან ჩამოიძევს 10 პიქსელით. აი ეს. და რახან აი აქ რაით 0 მიწერია, მიბჯენილია მარჯვნა უკიდურეს ნაპირზე. მაგრამ თუ აქაც ჩავუწერ მე რომ 10 პიქსელით იყოს გამოწეული მარჯვნიდან, ეს გამოიწევს 10 პიქსელით მარჯვნიდან. აი ესეთი პოზიციების საშუალება გვაქვს. ასე ვთქვათ HTML, CSS-ში.